და ჩაგვიქციეს. აი, უკვე უპირატესობა გვაქვს. ჩაგვიქციეს, მოკლედ შერკინების უპირატესობა გვაქვს. მამუკაშვილმა აიტაცა ბურთი, შებოჭეს, ვნახოთ, უნდა შევეცადოთ ახლა სწრაფად გამოტანა რაკიდან. თუმცა არ გამოდის, აქტიურობენ რუსები რაკში. უკანაც დაგვახევინეს, ბეგაძემ გამოიტანა ბურთი, ხმალაძე. ფეხი ძალიან კარგი პასი, მშვენიერი ლელო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. 10-0 შეგვიძლია უკვე თამადან ვთქვათ, ისეთ ადგილას გაიტანა ლელო. ისეთ ადგილას გაიტანა ლელო ახლა ჭედლიძე და ხმალაძის გენიალური პასი. მშვენიერი, ჰაი კლასი. შესანიშნავად გადაკიდა ბურთი ხმალაძე. აი რაც აქვს ხმალაძეს, შეიძლება არ არის ხოლმე ფორმაში, ვერ არის ხოლმე აქტიური, მაგრამ მოედნის ხედვა და მყისიერად, აი არაორდინალური, ისეთი კარგი ფანტაზიის მქონე არის და შეუძლია ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს უცბად. მე ძალიან მომწონს ხმალაძე ზოგადად. აი ნებისმიერი სხვა მორაგბეს შეიძლება მარტივად მარჯვნივ გაეკეთებინა პასი. კი, თან რა კარგად განსაზღვრა, ერთ ხაზზე იყვნენ მჭედლიძე და ხმალაძე, თამაშგარეც არ იყო და ზუსტად ზღვარზე ითამაშეს ზუსტად და ყველაფერი გათამაშებული. ზიდანის პასი გააკეთა რაკში, შესანიშნავი გადაცემა შეასრულა და ყველაფერი იყო უმაღლეს დონეზე გაკეთებული.